ვარშავასა და პოლონეთის სხვა დიდ ქალაქებში საპროტესტო აქციები გაიმართა. ოპოზიცია და საზოგადოებრივი ორგანიზაციები მართველი პარტიის მიერ გატარებულ სასამართლო რეფორმას აპროტესტებენ. ოპოზიცია მართველ პარტიას სახელმწიფო გადატრიალების მოწყობაში ადანაშაულებს. მართველმა სამართლისა და სამართლიანობის პარტიამ მიიღო გადაწყვეტილება, რომლის თანახმადაც პოლონეთის უზენაესი სასამართლოს მოსამართლეებს ქვეყნის იუსტიციის მინისტრი ერთპიროვნულად ყოველგვარი კონსულტაციების გარეშე დანიშნავს. აღნიშნულ კანონპროექტს ქვეყნის სეიმი კენჭს ამ კვირაში უყრის. მანიფესტანტები პრეზიდენტ ანჟეი დუდას მოუწოდებენ ვეტო დაადოს კანონპროექტს მისი მიღების შემთხვევაში. Наш жан в этой хвили пробуе Олонечи демократия ингрева мართველი პარტიის მომდევნო ნაბიჯი დამოუკიდებელი სასამართლოს განადგურებისგან არის მიმართული. ცდილობენ რომ სასამართლო აღარ იყოს დამოუკიდებელი პოლიტიკური მართველობისაგან. Какетнего. Есть бардо дуже. ჩვენ არ გსურს ცხოვრობდეთ ქვეყანაში, სადაც გადაწყვეტილებებს ზევით იღებენ ახალს მათზე გავლენის მოხდენის უფლება წართმეული აქვს. ჩვენ ამ ფაქტით შეშინებულები ვართ. სხვადასხვა დაუზუსტებელი მონაცემებით პოლიციამ საპროტესტო აქციების 31 მონაწილე დააკავა. ხელისუფლება კი ირწმუნება, რომ რეფორმა დემოკრატიის პრინციპებს სრულად შეესაბამება და სასამართლო ხელისუფლების ეფექტურობის გაზრდას ემსახურება.